სალამი ხალხო. ამ ვიდეოში აგიხსნით როგორ უნდა შეხვიდეთ RDR2-ის ქართულ სერვერზე, კონკრეტულად საეჭვო Wild West-ზე. ამისათვის გვჭირდება რამოდენიმე საშუალება. პირველი, Steam-ი, რომელზეც დარეგისტრირებული უნდა იყოთ, ასევე Rockstar-ი, Discord-ი და რაც ყველაზე მთავარია, RedM-ი. უნდა შემოხვიდეთ შემდეგ სერვერის Discord-ზე. ამ სერვერის Discord-ზე დაგჭირდებათ ორეტაპიანი ავტორიზაცია. პირველი, რომელიც არის მოქალაქეობის მიღება და მეორე ეტაპი, რომელიც უშუალოდ ქმნის თქვენს ბიოგრაფიას, რის შემდეგადაც განიხილავს ადმინისტრატორი და სწორად შევსების შემთხვევაში დაგიდასტურდებათ. ეხლა აგიხსნით უშუალოდ როგორ უნდა შეიძინოთ Steam-ზე RDR2. წერთ Red Dead Online-ს. პირველი ვერსია საკმარისი არის ონლაინ ვერსია სერვერზე შემოსასვლელად. $10 ღირს ხშირ შემთხვევაში გამონაკლის სიტუაციებში თუ $10-ზე ძვირად დაიტევ. ყიდულობთ, გადმოდის თქვენს library-ში და ეხლა აგიხსნით შემდეგ ეტაპს. შემდეგი ეტაპი. როდესაც გაივლით ავტორიზაციას Discord-ში, როდესაც დაწერთ ბიოგრაფიას და როდესაც დაგიდასტურდებათ და მის შემდეგ ან მანამდე იყიდით RDR-ს და დააინსტალირებთ, შემდეგი ეტაპი მოდის RedM-ი. შედიხართ redem.net-ზე და პირველივე გვერდზე, აი აქ წითლად წერია download. გადმოიწერთ. მე პირადად გავუშვებ დესკტოპზე. ყველაზე მთავარი რა არის RedM-ის დაინსტალირებისთვის. სადაც RDR Online-ს დაინსტალირებთ, იმ ფაილში უნდა ჩააინსტალიროთ თვითონ RedM-იც. თქვენთან ერთად დავაინსტალირებ მეც RedM-ს. დავიწყოთ. აქ უშუალოდ ვეძებთ, სადაც გვაქვს დაინსტალირებული RDR2 და აი ამ მთავარ ლოგოს, RDR2-ის ლოგოს მივუთითებთ. შემდეგ აგრძელებთ ჩაწერას. აქ ვაძლევთ yes და იწერს დაახლოებით 5 გიგაბაიტს. ავტომატურად RedM-ი გიინსტალირებთ Rockstar-ს და Rockstar-შიც ავტორიზაციას გაივლით. ვეთანხმებით. აქ ავტორიზაციასაც გავივლით. ეგ არის. კიდევ ერთი ეტაპით წავიწიეთ წინ. რა ვშვებით ეხლა? გავიაროთ ყველა საკითხი. ჩავიწერეთ Steam-ი, ჩავიწერეთ Rockstar-ი, ჩავიწერეთ Discord-ი. Discord-ზე გავიარეთ ორმაგი ვერიფიკაცია. ვიყიდეთ Steam-ზე RDR2, დავაინსტალირეთ. გადმოვიწერეთ RedM, დავაინსტალირეთ RDR2-ის ფაილში და შემდეგი საბოლოო ეტაპი სერვერზე შესასვლელად. შემდეგი და საბოლოო ეტაპი. ამ ყველაფერს რომ გავაკეთებთ და გავივლით სათითაოდ, როგორც აგიხსენით ვიდეოში, საბოლოო ეტაპი არის subscription. არის სამი ვარიანტი. Silver-ი, რომელსაც ყიდულობთ, $8 იხდით თვეში და შემოდიხართ სერვერზე, მაგრამ თუ სერვერზე არის რიგი და სავსე არის სერვერი, რიგში დგომა მოგიწევთ. მეორე ვარიანტი არის Gold-ი, Silver-თან შედარებით უფრო პრივილეგირებული არის და მარტივად შემოდის სერვერზე და Diamond-ი. როდესაც დაჯოინებას დააწვევით სერვერზე RedM-იდან, ურიგოდ შემოდიხართ სერვერზე. როდესაც განთავისუფლდება ადგილი, პირველივე შემოდიხართ თქვენ. სიტყვაზე ავირჩიოთ Silver-ი. აქ შეიყვანთ ბანკის მონაცემებს. აქ მივუთითებთ ბარათის ნომერს. აქ ჩაწერთ სამციფრა კოდს. და ყიდულობთ. მემბერის ყიდვის შემდეგ შემოვდივართ თავიდან ისევ იმ ლინკზე, საიდანაც აქ გადმოვდივართ და ყიდვის შემდეგ გამოგიჩნდებათ აი ეს გრაფა, რომ დაუჯოინოთ თქვენი Discord-ი საიტს. გადიხართ ავტორიზაციას.. და ეგ არის. როდესაც დააქონექტებთ თქვენს Discord-ს ამ საიტს, როგორ უნდა გაიგოთ, მიიღეთ თუ არა შესაბამისი როლი. გადადიხართ Discord-ზე, აწვევით თქვენს თავს, მიგაქვთ როლთან და შესაბამისი როლი იქნება აღნიშნული. მე გაჩვენეთ თქვენ Silver-ის როლის ყიდვა, შესაბამისად Silver-ი მომცა ავტომატურად. შემდეგ ვბრუნდებით Redem-ზე, შევდივართ სერვერების საძიებოში და ვწერთ Wild West. ჩამოვდივართ, ვპოულობთ საეჭვო Wild West-ს, ვაფავორიტებთ და შემოვდივართ სერვერზე. ფაილების ჩაწერის შემდეგ იწყებთ სერვერზე შემოსვლას. მე ქერექტერი უკვე შექმნილი მყავს, მაგრამ თქვენ გაგიჩნდებათ თავისუფალი სლოტი და შექმნით თქვენს ქერაქტერს თქვენი ბიოგრაფიის მიხედვით. გისურვებთ ხალისიან გართობას.